Капитан Тамар, როგორ შეაფასებთ მოცემულ სიტუაციას? ის მისაკმად ბევრი მოსაზრება, თქვენ როგორ ფიქრობთ? არსებობს თუ არა ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ჩიხი საშიშროება და თქვენი აზრით, ვის ეკისრება პასუხისმგებლობა? ამ შემთხვევაში პრეზიდენტს თუ პრემიერ-მინისტრს? ისტრა მე მგონი საკმაოდ კურიოზულ ვითარებაში აღმოჩნდით ჩვენ და სამწუხაროდ, იმიტომ რომ ამ საკითხისგან ესეთი აჟიოტაჟი შექმნა ნამდვილად არ იყო არავის ინტერესებში. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ თუ ვინმე მარიცის, წინა საარჩევნო კამპანია დაწყებულია და დიდი ხანია დაწყებულია, იმიტომ რომ პოლიტიკური პარტიები თავიანთ პოზიციებს ახმოვანებენ, პოლიტიკური პარტიები მუდმივად ლაპარაკობენ იმაზე, რა მოსწონთ, რა არ მოსწონთ და როგორ ხედავენ, ასე ვთქვათ, ქვეყნის განვითარებას, მოქალაქეების ინტერესების დაცვას და ასე შემდეგ. თუ ეს ვინმე მარიცო და მაშინ შეძლოა შევახსენოთ, რომ დიახ, კამპანია დიდი ხანია მიმდინარეობს. ეხლა საუბარია იმაზე, ეს ოფიციალურად როდის გაფორმდება და როდის არ გაფორმდება. და ზუსტად ამასთან დაკავშირებით ასეთი ტიპის აჟიოტაჟის ატეხვა, მე მგონი, სულ მცირე უხერხულიც არის. იმიტომ რომ დიახ, ოფიციალურად გამოცხადება, ანუ პრეზიდენტის მიერ აქტის გამოცემა სხვა ტიპის ვალდებულებებს უკავშირდება და რა თქმა უნდა, კანონმდებლის მიერ შემთხვევით არ არის ისე ჩაწერილი საარჩევნო კოდექსში, რომ ეს ორთვიანი ვადა ამისთვის არის საკმარისი. იმიტომ რომ რა ბუნებრივია, ეს უკავშირდება ადმინისტრაციულ ხარჯებს და ბუნებრივია ყველა ლაპარაკს ყველა ერთმანეთს რატომღაც უთითებს არაკომპეტენტურობაზე, კომპეტენტურობაზე და ასე შემდეგ. ესეც არაეთიკური ამ დისკუსიის ფარგლებში. მე უბრალოდ მინდა გითხრათ, ყველა ეთერში ამას ლაპარაკობ, ვინმე მამგადაც როდესაც საუბრობენ იმაზე, რომ რა შეიძლება მეტი ხანი უნდა ჰქონდეს ამომრჩეველს იმისათვის, რომ მოისმინოს და აკეთოს სწორი არჩევანი და ასე შემდეგ, ამას საარჩევნო რეკლამის სახით ვეთქვით ჩვენ მოქალაქეებს, რა როგორი არჩევანი გააკეთოს და მოგცეს თუ არა ხმა თუ აი ამ ტიპის დისკუსიების, როგორსაც ახლა ამ წუთას ვაწარმოებთ თქვენს ეთერში, ხო? ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ამომრჩევლისთვის, მაგრამ ძალზე დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენთვის, მედია საშუალებებისთვის, საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის, რომელსაც უწერია პირდაპირ, როგორც კი ჩაერთვება პრეზიდენტის აქტი და ანუ ის მიიღება, იმის მერე თქვენ უკვე ვალდებული ხართ, რომ 60 წუთი, 60 წამი არანაკლებ დაუთმოთ ყველა კვალიფიციურ სუბიექტს 1 საათის განმავლობაში. ასევე კერძო მაუწყებლები ვალდებული არიან, რომ 90 წამი 3 საათის განმავლობაში. ვინმეს უფიქრია, რომ ეს ტვირთია მედიისთვის და ამენაც საჭიროა, რომ ეს ტვირთი აუქმდეთ მედიას? თქვენი შეფასებით, აი ამ სიტუაციის შექმნაზე. მე არ ვფიქრობ, რომ ვინმეს ეკისრება პასუხისმგებლობა, არ ეკისრება. მე დარწმუნებული ვარ, რომ შეთანხმება მოხდება პრეზიდენტსა და პრემიერ-მინისტრს და მთავრობას შორის და მიიღება გონივრული გადაწყვეტილება. აქ მთავარი ის არის, რომ არც უნდა დაწყებულიყო ამ სახის დისკუსია და კამათი, თუ არა საქართველოში არჩევნების ჩატარებას, რომ საფრთხე არ ემუქრება, ამაში ერთი წამით არ უნდა შევიტანოთ ეჭვი. უბრალოდ აი ეს დისკუსია არის, რომელიც არ არის კარგი, რომ საერთოდ წარმოიშვა. იმიტომ რომ ყველა ვიცით, რომ წინა საარჩევნო დებატები, წინა საარჩევნო კამპანია არის მნიშვნელოვანი ღირებულება და ამ წესების დაცვა კიდევ არანაკლებ მნიშვნელოვანი ღირებულება და საერთოდ ვთვლი, რომ უსაგნოა ეხლა ეს კამათი. კაპიტან თამარ, რესპუბლიკური პარტიის მისამართით ისმოდა საკმაოდ მწვავე განცხადებები პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსის მხრიდან გუშინ მედიაში. თქვენ რას უპასუხებთ? ხო, ამ ნაწილში დიახ, კი ბატონო. ამ ნაწილში ვთვლი, რომ არასერიოზულია, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს გაცხადებული და სანამ საერთოდ არჩევნებზე დაიწყებოდა ლაპარაკი, ჩვენ იქამდე ვთქვით, რომ მხოლოდ და მხოლოდ პარტიის გადაწყვეტილებით და მხოლოდ და მხოლოდ პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით მოხდება რესპუბლიკელების მინისტრების, ასე ვთქვათ, წასვლა პოსტებიდან. ამიტომაც ახლა რო გვეშინი, არასერიოზულია ისევ და ისევ ლაპარაკობ ამაზე საუბარი, იმიტომ რომ აქ არ არის მთავარი, ვინ არის მინისტრის პოსტზე და ვინ არ არის მინისტრის პოსტზე და თუ საერთოდ იცნობენ, ვთქვათ, ევროპულ მოდელს, ასე ვთქვათ, წინა საარჩევნო კამპანიების, იქ საერთოდ შესაძლებელია, რომ მინისტრები ბოლომდე იყვნენ თავიანთ პოსტებზე. აქ არ არის საუბარი წინა საარჩევნო კამპანიის დროს, ჩვენ როგორ მოიქცევით იმაზე. აქ საუბარია პარტიის სტრატეგიაზე, როგორ ხედავს ის საკუთარ წინა საარჩევნო კამპანიას. აი თქვენ თუ ხუთი თვით ადრე დაინიშნა წინა საარჩევნო კამპანია, როგორ, რა რეჟიმში მუშაობთ? ანუ თქვენი პარტიის წარმომადგენელი მინისტრები დარჩებიან თანამდებობაზე და პარალელურად დაიწყება თქვენი წინა საარჩევნო კამპანია? აი როგორ ხედავთ ამ ყველაფერს? ჩვენ მინდა გითხრათ, რომ ჩვენი პარტია ამ შემთხვევაში ყოველდღიურ რეჟიმში წონის პლუსებს და მინუსებს საკუთარი პოზიციის, ყოველდღიურ რეჟიმში განვიხილავთ ამ საკითხებს და რა თქმა უნდა, როგორც კი გვექნება ახალი გადაწყვეტილება დღევანდელისგან განსხვავებული, ბუნებრივია აუცილებლად შეგატყობინებთ.
Ანუ ჯერ არის ის ჩვენ სამომრჩეველი. პარალელურ რეჟიმში მუშაობთ თუ თქვა მინისტრები დატოვებენ თანამდებობას? ამ წუთას ჩვენ ახალი გადაწყვეტილება დღეს არსებული ვითარებისგან განსხვავებული არ აქვს. გასაგებია, მინდა შეაფასოთ პრეზიდენტის ის განცხადება, რომელშიც ის საუბრობდა, რომ თუთანხებზე იქნება საუბარი, შესაძლოა, რომ პრეზიდენტის ფონდიდან გამოიყოს სახსრები იმისთვის, რომ წინასაარჩევნო კამპანია ჩატარდეს. დიახ, ამასთან დაკავშირებით მოკლედ ვიტყვი, იმიტომ რომ კარგია მზაობა იმისთვის ყველას მხრიდან, რომ გამოიყონ სახსრები კამპანიის ჩასატარებლად, მაგრამ ვიფიქროთ ამ მომრჩეველზეც, რომელსაც ვკითხოთ, იქნებ საერთოდ სიამოვნებს 5 თვის განმავლობაში 24 საათი წინასაარჩევნო კამპანიის მოსმენა. ესეც არის მნიშვნელოვანი, მაგრამ იცით რა, მე მინდა სხვა საკითხებსაც შევეხო, რაზეც იყო დღეს საუბარი. თქვენ სიუჟეტში ქონდა დღეს უმნიშვნელოვანი საკითხს ვიხილავდით პარლამენტში, ეს არის პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის თემა. და მე ვფიქრობ, რომ ეს საკითხის იმსახურებს რამდენიმე წინადადებით კომენტარს ჩვენი მხრიდან, იმიტომ რომ დიახ, იმიტომ რომ ჩვენი პოზიცია ჩვენ გავახმოვანეთ სესიაზე, ჩვენმა ფრაქციამ მინდა გითხრათ, რომ თავისთავად ის ცვლილება არ არის ცუდი, მაგრამ ჩვენ მტკიცედ დგავართ იმ მოსაზრებაზე, რომ ხელისუფლება ნებისმიერ შემთხვევაში ძალზე კომპლექსურად უნდა შეხედოს ამ საკითხს, იმიტომ რომ ის ინდუსტრია პირადი ცხოვრების ხელყოფის, რაც შექმნა წინა ხელისუფლებამ, დღეს საკმაოდ კარგად იფურჩქნება და საკმაოდ კარგ ნოყიერ ნიადაგს პოულობს კიბერდანაშაულის სახით, რომლის მასშტაბებზე და მიზნებზე ჩვენ წარმოდგენა არ აქვს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ უსაფრთხოების კონცეფციის განხელ დონეზე უნდა გახდეს ამ საკითხების, დონეზე უნდა აიწიოს პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის საკითხების განხილვა. ასევე ძალზე მნიშვნელოვანია, რომ დავუბრუნდეთ სისტემურ რეფორმებს, სხვანაირად ასეთი წერტილოვანი ცვლილებებით ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენი მოქალაქეები ნამდვილად ვერ მიიღებენ ერთი წელიწადება საკანონმდებლო ორგანოს რომ გადაწყვეტილება მიიღოს და კონკრეტულ ინიციატივაზე იმუშაოს. არასამთავრობოებს აქვს საკუთარი მოსაზრება. თქვენ რომელს ემხრობით, როგორ ფიქრობთ საითკენ გადაიხდება საკანონმდებლო? დიახ, თქვენ სწორად დააზუსტეთ, ერთი წელი რჩება, ცოტა დროა, რა თქმა უნდა, მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო ჩვენს მაყურებელს, რომ ჩვენს ფრაქციას, რესპუბლიკელებს ჰქონდათ სწორედ იმ კანონთან დაკავშირებით ალტერნატიული წინადადება, რომელიც არაკონსტიტუციურად ცნო მოსმენებთან დაკავშირებით საკონსტიტუციო სასამართლომ. ჩვენ აუცილებლად წარმოვადგენთ ჩვენს ახალ პროექტს, რომელიც იქნება კონსენსუსზე ორიენტირებული. ჩვენ შევთავაზებთ ორ ვერსიას პარლამენტის წევრებს და იმედი გვაქვს, რომ ამასთან დაკავშირებით შემოგვიერთდებიან და რეალურად შევქმნით გაცილებით უკეთეს სისტემას რეალურად დროში მიყურადების. დიდი მადლობა, მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი, დეპუტატი თამარ კორძაია პასუხობდა ჩვენ კითხვებს. დიდი მადლობა თქვენს.